პირველში მინდა გითხრათ, რომ ხელისუფლებასთან, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ საქართველო როგორც ქვეყანა, როგორც სახელმწიფო განადგურდეს, ამ ხელისუფლებასთან არც ერთ საკითხზე არ ვაპირებს ლაპარაკს, იმიტომ რომ მათი ინტერესები არ არის საქართველოს მოქალაქეების დაცვა და მათი მომავლის უზრუნველყოფა. Да, შესაბამისად, ქართულ кошмарად წოდებულ ხელისუფლებასთან არც ერთ საკითხზე უკვე ლაპარაკს აზრი არ აქვს. სახელმწიფოს სანქციებზე მინდა კითხვა. კი, რამ გამოიწვია ის გაფართოება? ორი პოლიციელი დაასანქციეს. და რატომ ერევა ამერიკაში და საქმეებში? აა. ჯე სანქციები შეფასებით. ხო, ნუ იკარი. პირველი და მთავარი. საქართველოს შიდა საქმეებში ერევა მხოლოდ და მხოლოდ რუსეთი. სანქციების მიზანი არის სოფლიოში და მათ შორის საქართველოში, რომელიც ჯერ კიდევ ამერიკის შეერთებულ შტატებს პარტნიორ სახელმწიფოდ მიაჩნიათ, დემოკრატიის შენარჩუნება. ამ სანქციების მიზანი არის თელმა სამყარომ, არა მარტო საქართველოს და საქართველოს მოქალაქეებს, არამედ თელმა სამყარომ გაიგოს, ვინ მტრობს ადამიანების მომავალს, იმიტომ რომ არსად დედამიწაზე დემოკრატიაზე უკეთესი მართლობა არ გამოუგონიათ და ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება ამკვიდრებს დიქტატურას და ტოტალიტარიზმს. სანქციების მიზანიც ეს არის, რომ ყველამ გაიგოს, ვინ მტრობს საქართველოს მოქალაქეებს და უბრალოდ სანქცირებულმა ადამიანებმა კიდევ იმ 60-მა ვინც დაემატა წინა. იმათმა მაინც ხო იციან, რატომ დაადეს სანქციები. და იქნებ თავ საკუთარ შვილებს ჩახედონ თვალებში. მათ მომავალს ჩახედონ თვალებში და ახლა მაინც მიიღონ გონივრული გადაწყვეტა. აი რამ გამოიწვია თქვენი აზრით ამ სიის გაფართოება? 60 დიახ, ჩვენ ძალიან დიდი ხანია პარტნიორები გვეუბნებიან, რომ ვაკვირდებით წინა საარჩევნო გარემოს, იმას თუ რა ხდება ქვეყანაში. რას ხედავ წინა საარჩევნო გარემოს პირობებში? დევნიან ოპოზიციის წარმომადგენლებს საარჩევნო კომისიებში. გვართმევენ სარეკლამო დროებს და სამაგიეროდ ქართული ოცნების სიძულვილი ცავს რეკლამას, რომლის ოპონენტი ოპოზიციაც კი არა ვარ და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები არიან, ძალით ასმევინებენ ეთერში და აჯარიმენენ ტელევიზიებს ამის გამო. სამაგიეროდ ჩვენ ხედავთ, რომ წინა საარჩევნოდ იყენებენ ადმინისტრაციულ რესურსს და თვითმართველობებს მისცეს 30 მილიონი იმისათვის, რომ აი ახ არჩევნების წინ სოფლებში და რაიონებში დახარჯონ ეს ფული და ამით მოისყიდონ ამორჩეველი და ბუნებრივი ასეთ გადაწყვეტილებებს ყოველთვის მოყვება სათანადო რეაქცია. რატომ არა წერთ ხელთ ცესკოს მიერ შეთავაზებულ პარტიების ქცევის კოდექსს? კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებით, აი ეს რეკლამა, რომელზეც ვსაუბრობ, სადაც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების ფოტოებია გამოსახული და არ მორალურ დეგრადაციას არის ნათქვამი, სიძულვილი ენის გაღვივება ხელისუფლების მხრიდან და ამ პირობებში, როდესაც ამას აწერს ხელს ქართული ოცნება და საპირისპიროს აკეთებს, ჩვენ თვლით, რომ ჩვენ ასე არ ვიქცევთ, ჩვენ არ გჭირდება არავისთვის იმის მტკიცება, რომ ვართ ეთიკურები და კანონის დამცველები, მაგრამ კანონის დამრღვევი აწერს ხელს და ასეთ აბსურდში მონაწილეობას არ ვიქცევთ. ინიციატივა ლელო გახარიელის გაერთიანება კავშირში. ჩვენ მივესალმებით ნებისმიერ გაერთიანებას, ჩვენც მზად ვართ რა თქმა უნდა კიდევ გამცხვილებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა დგას სასწორზე. სასწორზე დგას საქართველოს როგორც სახელმწიფოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ამიტომ ვლაპარაკობთ, რომ ეს არის რეფერენდუმი და ჩვენ ამ ქვეყანას რუსეთს ვერ დაუთმოთ. ელენე ხოშტარიას ოჯახს ჩაერიცხა რუსეთის ბიუჯეტიდან 26000 ფუნტი, ეს რო შეაფასოთ. ეს არის თქვენი ტელევიზიის მიერ გავრცელებული ინფორმაცია და მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს სწორია, ამიტომ დავალოდები ელენე ხოშტარიას განმარტება. ანუ არ არის ეს ორმაგი სტანდარტი, როდესაც მე ვიპასუხეთ, რომ არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს ინფორმაცია არის ნამდვილი. და ამიტომ არ გავაკეთებ კომენტარს მანამ, სანამ ელენე ხოშტარია არ იყოს თავის საკითხი. კი ბატონო, როთის ნიმტო შეიძლება რომ ვისთან შეიძლება მოგიაზრეთ ასე თქვა და რა გამოსულება შეიძლება. აი ჩვენთან თუ მოვავინ მე, ჩვენ მოაზრებული ვართ, ჩვენ ვართ ერთიანობა, თვლით რომ ერთიანობა გადაარჩენს ამ ქვეყანას, ჩვენ ვიყავით პირველი ვინც გაანონსა ეს გამოსულება, სურვილი რომ რა შეიძლება მეტი ადამიანი, მეტი პოლიტიკური პარტია გავერთიანდეთ პერიოდულად ფართოვდებოდით და რა თქმა უნდა მომავალში თუ ვინმე მოვა და გაიზიაროს ჩვენს ხედვას, ჩვენ ვიყარებია ყველაფერს. არის თუ არა როთის რიტორიკა შეურაცხყოფელი ქართველი ხალხისთვის? მას ეკლესიის მისამართით აკეთებულ განცხადებებსაც არ მოუხდია ბოდიში და ხელისუფლების მისამართითაც შეურაცხყოფელი განცხადებები. რომელი რიტორიკა ზეგავლები შეგიძლიათ გამოგიცნოთ? აი ციტირება რომ გამიკეთოთ.
ეკლესიის მისამართი გაკეთებულ განცხადებებს არ მოუღია ბოდიში ამ დრომდე და ხელისუფლების მისამართით მაპატიეთ მესმის კი არ გაურულებს უწოდებს ხელისუფლებას ვიცი ერთი რამ, რომ როთი არის საქართველოს მეგობარი და ის ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ საქართველო მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნება ანგრევს ჩვენს მომავალს, ის აკეთებს იმას, რომ საბოლოოდ არ ჩავეხსნათ ევროპას და ჩვენს ევროპულ პერსპექტივას და დასავლურ.